Pakistan mevi telekompanija Kavkasia programma varskuebi guanstuben metelecan Juani Mihail Tsagareli da ჩვენ საუბრობთ კვლავ და კვლავ ასტროლოგიაზე. Თემებზე, რომელიც უკავშირდება იმას, თუ რას გვიქადიან პლანეტები, ვარსკვლავები, უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში და არ მარტო ერთი კვირი, ზოგად მიმოხილვას გავაკეთებთ უახლოესი თვის, ამიტომ დღეს მოხსენებათ პირველი დღეა, გაზაფხულისა პირველი მარტია, იწყება მარტი და აქედან გამომნარე, ნუ იმედია, რომ ამინდის უკეთესობისკენ შეიცვლება, თუმცა ბოლომდე მაინც ამის სიმედი ნუ გვექნება, რატო? ამიტომ რომ მოიხსენებათ ოდიგანვე საუბრობდნენ ყოველთვის და გვასწავლობდნენ წინაპრები, რომ გიჟ მარტი ესე ეძახდნენ და ამბობდნენ კიდევ, რომ მარტის ქარვით შეეცვალა ხასიათიო, ხო? ამიტომ შესაბამისად მარტში ყველაფერია მოსალოდნელი. მარტი განეკუთვნება თევზების და ვერძის ზოდიაქოს ნიშანს, 21-ამდე თევზებია, მერე მოდის ვერძი, ნუ თევზებმა მოიხსენებათ უფრო ხასიათსვალებადი ნიშანია, რომელსაც აქვს ზოგჯერ ასე ვთქვათ ცვლილებები ხასიათსა, ხოლო ვერძი იცით, რომ ზოგჯერ გიჟ ვერძს ეძახით ჩვენ მას ასტროლოგიაში, რატო? ამიტომ შეიძლება უცებ ასე ვთქვათ, გამოვიდეს წონასწორობიდან და უცებ როგორც მოულოდნელად გამოვა წონასწორობიდან, ასევე მოულოდნელად დაწყნარდება იგი და დამშვიდდება. ამიტომ ამიდით შესაბამისად დაახლოებით ამ ცოტა ხასიათსვალებადობის ელემენტების მატარებელია ამ ნიშნებისა. და ამასთან არის თეორიტეს დაკავშირებული, ამიტომ მარტი ბოლომდე მარტს ნოემბრით, მოდით ასე ვთქვათ. აი, ამიტომ რითი თქვა, ამიტომ ხა ზოგი გადადის უკვე ძალიან დაცხება ერთ დღეს კი, მეორე დღეს შეიძლება უცებ აცი უდეს, მერე შეიძლება უცებ წვიმა წამოი, შეიძლება თოვლიც იყოს და უცებ ტროპიკული სიცხეც. ეს ყველაფერი მარტში საუდნელია. ამიტომ ვიყავით მაინც მზად და ყურადღებით ამ ტენდენციებისათვის, იმიტომ ეს ყველაფერი შესაძლებელია, რომ მოხდეს, იმიტომ მარტში არ არის სტაბილურობა ჯერ კიდევ ბუნებაში და ამიტომ მზად იყავით თქვენს, რომ არასტაბილურმა ტენდენციებმა შოთა ცოტა შეიძლება მეტად იჩინონ თავი თითოეულ თქვენ დაგანის ცხოვრებაში და ამხრივ იყოს ცოტა მაინც ყურადღებით. ეხლა რაც შეეხება სხვა მშვენიერებს, ზოგადად მოდით რომ მიმოხილვა გავაკეთოთ ესეთი მარტისა, აქ პირველში მოდით აღვნიშნოთ, რომ მარტთან დაკავშირებით უნდა ითქვას, რომ მთლიანობაში თვე კარგია, მაგრამ აქვს რამდენიმე ესეთი პერიოდი, რომელიც ითხოვს ყურადღებას და რასთან არის დაკავშირებული. პირველში აი ახლა პერიოდი, რომელიც კავშირდება 5-6 მარტამდე შუალედს. აი ეს პერიოდი ითხოვს ყურადღებას, ახლა მე გეტყოდით 5-ამდე, მაგრამ ვამატებ 6-საც, რატო? იმიტომ რომ 6 არის ძალიან გეომაგნიტური დღე. ამიტომ გეომაგნიტური დღე ისე თქვენ მეტ პრობლემას უქმნის ადამიანის გულზე ზარუანსის და მას და ძალიან გეომაგნიტური რას ნიშნავს, რომ ჯერ რომ დავყო დავშოთ ღეღამე 4 ნაწილად დავშოთ საათების და მიხედვით, ხო? ძალიან ხშირად გვაქვს ესეთი, რომ შეიძლება დავშოთ 4 ასე ვთქვათ მონაკვეთებიდან, აი თითოეული მონაკვეთი 6 საათს მოიცავს. ნუ შეიძლება იყოს დავშოთ 1 დაძაბული და 3 საშუალო ან კარგი დავშოთ და დღის განმავლობაში დაძაბული პერიოდი შეიძლება ღამე ხდებოდეს, როცა ადამიანს ძინავს და ამიტომ ის ვერ სამშვიდებს ამ დაძაბულობას, მაგრამ როცა 4-ვე 6 საათიანი მონაკვეთი ჩვენ დაძაბული გვაქვს და ძალიან უარყოფითი, ესე იგი ეს უკვე ნიშნავს, რომ ძალიან გეომაგნიტურია ეს დღე და ამიტომ ეს გეომაგნიტური ტენდენციები მეტ პრობლემებს უქმნის ადამიანთა გულ-სიზარღვანის სისტემას. პრობლემები შეიძლება იყოს დაკავშირებული ძილთან, პრობლემები შეიძლება იყოს ნევროსთან და ასე შემდგომ. აგრესიულობაც მატულობს ადამიანებში ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ვიყოთ ცოტა ყურადღებით 6-ის ჩათვლით. ფაქტობრივად მოდით თქვათ, ასე აი პერიოდი, რომელიც რეალურად ჩართულია უკვე და დაწყებულია მისი მოქმედება და აი სწორედ 6 რიცხვის ჩათვლით გასტანს ცოტა დაწებულია. ანუ აქ ვერ ვიტყვი, რომ დედამიწის ენერგეტიკა არ არის ნულის ქვეშ ჩასული, არა, მაგრამ ნულთან არის. აი რა ვიყოთ ორდინატების ესეთი აფსის და ესეთი სპეციალური მათემატიკოსი მომეს კარგად იციან კოორდინატები, აი ჩვენ ნულოვანი ზონა გვაქვს შუაში, აი ნულოვან ზონის ქვევით არ ჩადის დედამიწის გეომანტია და ამიტომ ნულოვანთან ახლოა, რაც ნიშნავს იმას, რომ ცოტა სიტუაცია იძაბება. ამიტომ ეს დაძაბულობა რას ყველა მოქმედებს დედამიწის გეომანტიაზე ნეგატიურად და მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე, გონებაგანწყობაზე, მის შესაძლებლობებზე. ამიტომ 6 რიცხვის ჩათვლით ცოტა ვიყოთ ყურადღებით, ცოტა მეტად, არაფერი ახლა განსაკუთრებული, რა ვთქვა, რაღაცა კატასტროფული და პრობლემური არა, მაგრამ ნუ ცოტა მეტად დაძაბული ტენდენციები აქ შეიძლება იყოს. გავფრთხილდეთ ამიტომ ჯანმრთელობას და აი 6 რიცხვის შემდგომ ქვეყნება საკმაოდ კარგი პერიოდი, რომელიც გასტანს 24 მარტამდე. აი ეს პერიოდი მოდით ეხლავე წინდაწინ გავთვალოთ, რომ მაქსიმალურად უნდა გამოიყენოთ. ანუ თუ გაქვთ რაღაცა მნიშვნელოვანი საქმე, შესაძლებელი მოლაპარაკება, ან რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხი გადასაწყვეტი, აუცილებელია რომ ყველაფერი აი 24 რიცხვამდე მოაგვაროთ. 24 ჩვენ გვაქვს
მარტის უკვე ახალმთვარეობა 24-დან 31-ის ჩათვლით აქაც დედამიწის გეოველი ისევ ცოტა იძაბება, ისევ ნულოვან ზონამდე ჩამოდის, იმიტომ რომ 6 რიცხვის მერე დედამიწის გეომანტია აიწევს ზევით პოზიტიურ ზონაში გადავა და ამიტომ ეს მოქცემ საშუალებას უკეთ ვიგზნოთ თავი და უფრო მეტი გავაკეთოთ, მაგრამ აი მერე ისევ იწყება დაწევა 24 რიცხვიდან 31 რიცხვამდე გეომანტია დედამიწისა ისევ ნულოვან ზონაშია, ამიტომ აქაც ცოტა შეიძლება მეტად დაიწევა სიტუაციები, მაგრამ არა იმდენად რომ თქვა თუ რაღაც განსაკუთრებულ ხარ ნულის დაბლა რო ჩამოდის გეომანტია დედამიწისა, ეს გაცილებით უარესია, ეს გაცილებით მეტ სირთულეებთან დაკავშირებით, ნულის დაბლა არ ჩამოდის, ამიტომ ცოტა მეტად იძაბება სიტუაცია ვიდრე მაგალითად აი 6 რიცხვის შემდგომ 24-მდე, აი ეს პერიოდი გაცილებით უკეთესია, 24-ის მერე ცოტა იძაბება სიტუაცია 31-მდე, მაგრამ არა იმდენად რომ ჩვენ თქვა რომ ეხლა აქ რაღაცა საშინელება და რაღაცა ესეთი, არა, უბრალოდ აქ შეიძლება ცოტა მეტი სირთულეები წინაღობა ბეკო საქმეებთან მიმართებაში ურთიერთ გაგების კუთხით, მაგრამ დავშერ კულტურული გასართობი ღონისძიებებისათვის, იმისთვის რომ ჩვენ გქონდეთ ურთიერთობა სასიონ ადამიანებთან, დავშერ ხელოვნებასთან და სხვა სახის შემოქმედებით სფეროებთან, ან შეიძლება ამის პერიოდი ძალიან კარგის და წარმატებულიც აღმოჩნდეს ამ თვალსაზრისით. მაგრამ უბრალოდ აი ბიზნეს საქმეების კუთხით, მატერიალური მომგებების კუთხით, ცოტა დაძაბული ურთიერთობების კუთხით, აქ კი ცოტა სიტუაცია იძაბება 24-დან 31-მდე ვიმეორებ. მაგრამ იქამდე ჯერ შორია, ეხლა გავიაროთ ცოტა ყურადღებით თხილად დაახლოებით ესეთივე პერიოდი გვაქვს ჩვენ 6 მარტის ჩათვლით და შემდგომ უკვე 6 მარტის შემდგომ დედამიწა აიწევს გალდის პოზიტიურ ენერგოველში 24 მარტამდე და ეს პერიოდი არის ყველაზე სასიკეთო. ესე იგი მარტში გაითვალისწინოთ რომ 6 რიცხვის შემდგომ 24 მარტამდე აი აქ დაგეგმოთ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები, საკითხები, მოლაპარაკებები, მოგზაურობები, ბიზნეს პროექტების რეალიზაცია და ასე შემდგომ. ყველაფერი აქ გაძლევთ საშუალებას კოსმოსში რომ ყველაზე კარგად აწარმოოთ თქვენი საქმეები და მიაღწიოთ მეტად წარმატებას. ურთიერთ გაგება და მან შორის ასე ვაკ მეტად მადლობს. და იცით უკვე რომ მარტის პერიოდში ესე იგი ეს არის საუკეთესო დრო, რომის დროსაც უმჭებესია ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეების საკითხები შევასრულოთ. ეხლა ეს ზოგადი ტენდენციებია მარტთან დაკავშირებით და ეხლა უკვე ამ შეთვალით ისიც რომ მარტთან მიმართებაში ჩვენ უნდა აღვნიშნოთ ეხლა პირველი კვირა, ეს მისი პირველი კვირა როგორ იქნება, ესე იგი დღეიდან მოდი თქვათ ასე და უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში პერიოდი ფაქტობრივად მოდი თქვათ ასე როგორ იქნება ეს ზონა ფაქტობრივად, ნუ ხვალიდან 2 რიცხვიდან 8 მარტის ჩათვლით. აი მოდით ამაზე ვისაუბროთ, ზოგადი პროგნოზი როგორ იქნება ამასთან დაკავშირებული. და დავიწყოთ ასე იგი ზოდიაქოს ნიშნები, ტენდენციები რა ელოდება მაგათა თითოეულ ზოდიაქოს ნიშანს, დავიწყოთ საცკუანისტიკით, ანუ ვერც ზოდიაქოს ნიშანი ამ პერიოდში რა ტენდენციებში. აი ნუ პირველში მოდით აღვნიშნოთ, რომ ჯერ კიდევ ჩვენ გვაქვს თევზების ზონა, მზეგადის თევზების ზოდიაქოს ნიშანს, მაგრამ აი 24-31 მარტი კიდე რით არის სახიფათო. არის სახიფათო იმით, რომ მზე გადავა აქ უკვე ვერძი ზოდიაქოს ნიშანში, მაგახსენებათ ვერძი არის ყველაზე აგრესიული შემტევი, მეომარი ნიშანი, რომელიც საცკლისტიკიას განეკუთვნება და პირველი ზოდიაქოს ნიშანია, მაგრამ საქმე ხა იმაშია, რომ შავი მთვარე მაცნობელი ძალა ეგრეთ წოდებული ეხლა სწორედ ვერძი ზოდიაქოში იმყოფება. ამიტომ ეს ნიშნავს იმას, რომ აი 24-დან 31-ის ჩათვლით რატო იძაბება სიტუაცია, იმიტომ რომ სწორედ მზე გადავა უკვე თევზებიდან ვერძი ზოდიაქოში და ეგ უკვე შეუერთდება ანუ ახლო მივა შავი მთვარესთან. ამიტომ აქ უკვე ცდუნებების, მოტყუებების, სხვა სახის ნეგატიური დანაცებების ალბათობა მოიმატებს. ამიტომაც არის სწორედ ის ცოტა უფრო რთული 24-31 მარტიშვალედი წინა პერიოდისგან განსხვავებით. ახლა მოდი დავაბრუნდეთ ჩვენ კვირას, ესე მომავალ კვირას 2-8 მარტიშვალედი რა ტენდენციები არის ახსოვს ზოდიაქოს ნიშანთათვის და დავისკოთ მოდი რით. ვერძის პირველი ნიშნით მოდი თქვათ ასე, ვერცათვის მაინც პერიოდი ჯერ კიდევ რთულია, იმიტომ რომ აქ თვარის და სატურნის ოპოზიციური დამოკიდებულება ასევე პლუტონთან, იუპიტერთან, მარსთან ეს ყოველივე შექმნის პრობლემებს, რომელიც დაკავშირებული იქნება ძველ შეუსრულებელ ვალ და ბულებებთან. ასევე ძველმა ვალებმა შეიძლება ეჩინოს თავი. ამავდროულად აღნიშნოთ ისიც, რომ ეს ის ნეგატიური ტენდენციები, რომელიც აქ იჩენს თავს და პლუს ამას ემატება დაბალი ენერგოტონუსი. ამიტომ ვერძი აქ უფრო ემოციურად გაღიზიანებულია, იმუნიტეტი დაბალი აქ შეიძლება ადვილად გაცივდეთ, გადაიღალოთ, დამხრივოთ ცოტა მეტად ყურადღებით. აქ დაღლილობის ტენდენციამ, შინაგან აპათიამ შეიძლება ეჩინოს თავი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ასე თქვენი ემოციური აგრესიული გამოვლენებები ხასიათისა. ამიტომ ეს გახსოვდეთ, რომ მაინც აქ გადაუწყვეტმა პრობლემებმა შეიძლება ეს მეტად ეჩინონ თავი და იყოს ცოტა ყურად
გადაწყვეტები და ფრთხილად ანგვირის მიმართ. ფავლე მტრეები, ჯორები, ინტრიგები თქვენ ზურს უკან ასევე მეტად იჩენენ თავს. და ამიტომ ეს პერიოდი ითხოვს მაინც ცოტა მეტ ყურადღებას სიფრთხილეს, აქ გაგიჭირდება ცოტა ოპტიმალური გადაწყვეტილების მიღება და ამიტომ მოდით ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ შვიდ სკოლის რიტმზე გადავერთოთ არაფერი მნიშვნელოვანი განსაკუთრებული ანგვირისთვის არ დავგეგმოთ. გახსოვდეთ, რომ ეს წლის განმავლობაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ცოტა დაძაბული და რთული პერიოდია თქვენთვის. რაშიება კუროს ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს, ნუ შეიძლება აქ აღვნიშნოთ, რომ კუროს ენერგოტონუსი სამაგეროდ საკმაოდ მაღალია, ანუ ჯანმრთელობა საკმაოდ მდგრადია, მთვარის სტაბილურობაც მეტად იჩენს თავს, უფრო მეტად შეძლებს კურო პრობლემების გადაწყვეტას. გარკვეულწილად ცვლილებები ხდება მის სოფხედულობაში ამ პერიოდში, მაგრამ ამავდროულად ცისკაბადონზე დაძაბული ასპექტი პლანეტა ვენერასი ურანთან და მზისა ასევე ნეპტუნთან აიქმნის ცოტა სირთულეებს კოლეგებთან და სასკვარლო პარტნიორებთან მართებაში. აქ ურთიერთ გაგება მცირდება, მათ შორის და შეიძლება გახდეს გარკვეული დაძაბულობის ერთ-ერთი ფაქტორი. თუმცა მთლიანობაში ეს ყველაფერი მოსაოდნელია დაახლოებით 5 მარტამდე. აი კვირის პირველ ნახევარში, აი კვირის მეორე ნახევარი გასწრებით უკეთესი ურთიერთ გაგებაც გაიზრდება და ტონუსისაც მაღალი, ამიტომ შესაძლებლობები წარმატების მიღწევისა იქნება გაცილებით უფრო მეტი. ამიტომ მთლიანობაში მოდით თქვათ, ასე კვირის მეორე ნახევარი უკეთესია რომანტიკული ურთიერთობებისთვის, არსებული ურთიერთობების გასაუმჯობესებლად, პირადი ურთიერთობებში მეტად სასიკვდილოსლობების შესატანად და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ მთლიანობაში კვირა ხელს უწყობს იმას, რომ თქვენ პროფესიონალურად მეტად გამვითარდეთ, ფინანსური პოზიციებიც გაიმაგროთ. და ეს კარგი პერიოდია, ნამდვილად თქვათ, ასევე ახლობლებთან აქტიური კონტაქტებისათვის, აქ შეიძლება სხვა ძალიან საინტერესო ადამიანებიც გაიცნოთ. ამის ტენდენციას თქვენ გეკნებოთ. რაჩერება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს, მოდით აღვნიშნოთ, რომ ცოტა ენერგოტონუსი თქვენი დაბალია, ამიტომ მოდით ნუ გადაიტვირთებით ზედმეტად. აქ ცოტა ენერგიის დეფიციტმა შეიძლება იჩინოს თავი და შეიძლება ზოგიერთმა თქვათ გაიხსენოს ქრონიკული ზოგიერთი დაავადებები, რომელიც შეიძლება გამწონდეს ამ პერიოდში. და მოდით აღვნიშნოთ ისიც, რომ ეს ის პერიოდია, რომელიც ამასთან ერთად მიუხედავად ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემებისა, რომელსაც ჭირდება პირველში განსაკუთრებული ყურადღება თქვენი მხრიდან, ამის და მიუხედავად საქმიანი კუთხით ამ პერიოდს აქვს სასიკეთო შესაძლებლობები, შემოქმედებითი კუთხით, პროფესიონალური განვითარების კუთხით. აქ მზის შეერთება ნეპტუნის პლანეტასთან მეათე ასტროლოგიურ სახლში აძლევს საშუალებას ამ ნიშნას პროფესიონალურად განვითარდეს და კარიერულად, ასე ვთქვათ, ასევე წავიდეს წინ. აკრამოდი დავშოთ, რომ აი კლასიკური სტილის ხასიათის კონე ტყუპებს ცოტა გაუჭერდება თაგ ჯგუფური კოლექტიური საქმიანობის შესრულება, ამიტომ შეიძლება უკეთესია იყოს, რომ თქვენ ინდივიდუალურ საქმეებზე უფრო მეტად გადაერთოთ, რაც უკეთესად გამოგივათ. და საერთოდ ვერიქთან თაგ ვერანაირ სხვა მორჩილებას ხელმძღვანელებთან მართებაში. მათი მოქმედებები და მათი ბრძანებები ძალიან გაგრძიანებთ. ამიტომ ცოტა მეტად ემოციური კონტროლია საჭირო, რათა ეს არ გახდეს კონფლიქტების საბაბი, იმიტომ რომ ეს ტენდენციები აქ მოსალოდნელია. და ამიტომ ეს კვირა მაინც გავიარო ცოტა ყურადღებით და ფრთხილად, იმიტომ რომ სულსტრაფობიდან გამომნარე შეცდომების ალბათობაც მაღალია, აკონტროლე თქვენი სიტყვები, რაღაც ისეთი არ თქვათ, რამაც შეიძლება გამოიწვიოს საპასუხო რეაქცია, ან რითი თქვენ შეიძლება გათქვათ ის ინფორმაცია, რომელიც უნდა საიდუმლოდ შენახულიყო. ამას მოიქცევთ ყურადღება. რაჩება კეჩკების ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებს, მთლიანობაში კარგია თქვენთვის ეს კვირა, იმიტომ რომ ენერგოტონუსი თქვენი მატულობს, ამიტომ ხდებით აქტიურები, ენერგიულები, ინიციატივიანები. ეს პერიოდი ხელსგობს ასევე ემოციური სტაბილურობის მეტად ზრდას, კარგია კი კვალიფიკაციის ასამაღლებლად, სწავლისთვის, გზავრობისა და მოგზაურობისათვის, ხოჩეს უცხოენების ასათვისებლად, ასევე მეტად კარგი პერიოდია. და აღვნიშნოთ, რომ ამის შემდეგ კვირა კიდევ უკეთესია, ესეც შემიძლია წინასწარ გითხრათ. მთლიანობაში ეს პერიოდი ხელს უწყობს შემოქმედებით ინჩის უნარის და გამოვლენას, ხოჩეს სულიერი განვითარებისთვის საკმაოდ კარგია, ნებისმიერი მოლაპარაკებებისათვის, ხელშეკრულებების დასადებად, ახალ პროექტებში ჩასართავად, შეიძლება საკუთარი ბიზნესიც კი გახსნათ და აქაც იყოთ მეტად წარმატებული. ყოველ შემთხვევაში შანსები, პერსპექტივები სასიკეთო ცვლილებებისა ყველა დონეზე თქვენ საკმაოდ მაღალი ხართ. ამიტომ ძალიან აქტიურად უნდა იმქმედოთ, რათა ის პოზიტიური შანსები მაქსიმალურად გამოიყენოთ. რაჩება ლომბი ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს, მოდით აღვნიშნოთ, რომ ენერგოპოტენციალი თქვენი არ არის მაღალი, ამიტომ ზედმეტად ნუ გადაიტვირთებით. მზე ახლა იმყოფება, მოდით ვთქვათ, ასე თევზების ზოდიაქოში და თქვენს მერვე ასტროლოგიურ სახლში და ამიტომ ფარული მტრეები, ცოტა ჯორები, თქვენ ზურს უკან მოქმედებები, ეს ყველაფერი მეტად იჩენს აქ. ამიტომ ეს ფაქტი ცოტა მიიღეთ ხედველობაში.
მაგრამ ამასთან ერთად სიტუაციები ისეთი იქნება თქვენს ირგვლივეს არ მოგცემთ ამავდროულად მოდუნების საშუალებას. Თქვენ მოიხდებოდ არამარტო საკუთარი, არამედ ხვის იმას შორის ახლობლების პრობლემების მოგვარება. მაგრამ ამის და მიხვდებათ ეცადეთ რომ ზედმეტად არ გადაიტვირთოთ, ვიდრე გადატვირთვის შედეგად შეიძლება უფრო მეტი შეცდომები დაუშვა დამხრივ იყო ცოტა ყურადღებით, როგორც მოგეცემათ საშუალება უფრო მეტად დაისვენოთ შეძლების და გვარად. Ანუ აქ რაღაც ზედმეტ პასუხისგებლობა საკუთარ თავზე ნოაიღებთ, ვიდრე ამას შეიძლება მერე გამოიწვიოს ნევროზული სტრესული რეაქციები, მდგომარეობები, შეიძლება ქრონიკულმა დაავადებებმა ამის შედეგად მეტად იჩინონ თავი და ასე შემდგომ. Да, модит амшот ესეც რომ სამაგიეროდ აქვს ასკეტო ტენდენციები ამ კვირას და რასთან არის ახლა ეს დაკავშირებული. მეტნაკლებად არის ცუდი ეს პერიოდი მოგზაურობისათვის ხელშეკრულების დასადებად, განსაკუთრებით უცხოელ პარტნიორებთან. Ამ თვალსაზრისით ამ კვირას აქვს პოზიტიური შესაძლებლობები. რაც შეეხება ქალთვლის ზოდიაქოს ნიშნ დაავადებულებს, ლეონობაში პოზიტიური პერიოდია, იმიტომ რომ ენერგოტონუსი თქვენი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, ემოციურადაც უფრო სტაბილური ხდებით. ეს პერიოდი ხელს უწყობს ეს ადამიანების პოვნას, რომელიც გახდებიან შემდგომ საიმედო პარტნიორები თქვენს საქმეებში. უფრო მეტიც საქორწინო ურთიერთობებისთვის კარგი პერიოდია ხომ ზეგადის თქვენს მეშვიდე ასტროლოგიურ სახლს, რომელიც პარტნიორული სახლია, იმიტომ ყველა სახლის პარტნიორული გინდათ საქმეანი, გინდათ სასკვლავო ურთიერთობებისათვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ხოლო პლანეტა ვენერა შეერთება ურანთან მეცხრე სახლში გვამცნობს, რომ თქვენ შეგძლიათ აქ სამეცნიერო სფეროში, პედაგოგიურ სფეროში მიაღწიოთ წარმატებებს. უფრო მეტიც ეს პერიოდი კარგია ადგილსამყოფელის, მათ შორის ბინის ან ქვეყნის შესაძლებლად, საერთოდ უცხოეთში მგზავრობისა და მოგზაურობისათვის. აქ შესაძლებლობები მოგეცემათ მოულოდნელად ცხოვრების უკეთესობისაკენ, ასე ვთქვათ, შემოტრიალებისა. ნაუმშოთ ესეც რომ შეიძლება აქ ზოგიერთ თვითგანმა გადახედოს ადრეულ პრიორიტეტებს. შეიძლება აქ უარი თქვათ მავნე ჩვევებზე, ძველ წარმოდგენებზე და თქვენი მოქმედება უფრო პრაგმატული და უფრო ხარისხიანი გახდება. რაც შეეხება ახლა სასწორი ზოდიაქოს ნიშნ დაავადებულებს, მოდით აღვნიშნოთ, რომ სასწორთათვის ეს პერიოდი ცოტა რთულია და რატო? ენერგოტონუსი თქვენი შედარებით შემცირებული, ამიტომ ნუ გადაიღლებით საკუთარ თავზე, სხვა ზედმეტ სარისკო მოქმედებებს ნუ აიღებთ და განსაკუთრებულად დიდ და მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს აქ ნუ მიიღებთ. ყოველდღიური საქმეებით შემოიპარგეთ, ეს იქნება აქ უფრო მეტად უპრიანი და უფრო მეტად წარმატების მომტანი. მოდით აღვნიშნოთ, რომ აქ მეტად დაიცავით ყურადღება მიაქციათ თქვენ ჯანმრთელობას, მოდით ესე ვთქვათ. მეტი ყურადღება ახლობლებთან მიმართებაში ეს პერიოდია, როდესაც ჯანმრთელობა არის უმთავრესი, იმიტომ რომ ზენყოფება ხა მეექვსე თქვენს ასტროლოგიურ სახლში, რომელიც გვამცნობს, რომ ჯანმრთელობის საკითხი უნდა იყოს წინა პლანზე, იმიტომ როგორც კი პრობლემა შეექმნება ჯანმრთელობას, პრობლემა შეექმნება თქვენს საქმესაც. ამიტომ ახალ საქმეებს ნუ დაეწყებთ, ხელშეკრულებებს აქ ნუ დადებთ, დაპირებებსაც ნუ გასცემთ. ამისთვის საუკეთესო პერიოდი უკეთესი იყო, შემდგომში პერიოდი დადგება შემდეგ კვირიდან, და მაგრამ ამ კვირაში არა. აქ ჯობია ყოველდღიური საქმეები შემოიპარგლოთ და უფრო მშვიდ სკოლის ორიზმზე გადაერთოთ. ნებისმიერ ინფორმაცია, რომელსაც მიიღებთ, აცილადეთ, რომ მაქსიმალურად გადაამოწმოთ რა და შეცდომები არ დაუშვათ, იმიტომ რომ ამის ტენდენციაც აქ არის, შეიძლება მიიღოთ არასწორი ინფორმაცია. და შეგება მორიელის ზოდიაქოს ნიშნ დაავადებულებს, პერიოდი მთლიანობაში კარგია. მორიელთა ენერგოტონუსი ახლა მაღალია, ამიტომ ეს გაძლევს საშუალებას იმის, რომ აქტიურად იმოქმედოთ, ინიციატივა გამოავლინოთ, შეგიძლიათ საკუთარ თავზე პასუხისგებლობის აღება. ეს ის პერიოდია, რომ შეიძლება შეიძლება პროფესიონალურად გამვითარდეთ იმ კუთხითაც, რომ შეიძლება მნიშვნელოვანი წინადადება მიიღოთ თანამდებობის დაკავებასთან დაკავშირებით. აქ მზის შეერთება ხდება პლანეტა ნეპტუნთან მეხუთე სახლში, რაც ნიშნავს, რომ პირადი ურთიერთობების კუთხით, მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღების კუთხით ეს პერიოდი ერთ-ერთი საუკეთესოა და ამასთან ერთად სხვადასხვა ცდუნებების ტენდენცია მოემოტებს. და ამხრივ იყო ცოტა ყურადღებით, რომ ყველაფერი გამოგდეთ, ყველაფერი ასე ვთქვათ, სასკეთოდ მიდის და აქ შეიძლება ცდუნებებმა წეჩინონ თავი. და ამასთან ერთად მაგალითად მეგობრებმა და ნათესავებმა შეიძლება დაგარწმუნონ იმაში, რომ საჭირო აქ მნიშვნელოვანი ღონისძიებების ჩატარება, რაღაც მნიშვნელოვანი დავშვა, შეიძლება საქეიფო, შეიძლება სხვა სახლის, რაც გამოიწვევს უზარმაზარ ფინანსურ ხარჯს. ერთის რომ კი სიამოვნებ და ასე შემდგომ, მაგრამ ის წაიღებს იმდენ ენერგიას და იმდენ ხარჯს, რომ ამან შეიძლება საკმაოდ ცუდგომარეობას ჩაგაგდოთ შემდგომ. ამიტომ აკონტროლეთ ესეთ ტენდენციები, სხვადასხვა სახის თუნებები, რომაც შემდგომ შეიძლება ძალიან დიდი ნეგატიური დაღი დაასვან თქვენს საერთო წარმატებებს. ამიტომ აქ ზომიერებას ნუ გაცდებით. რა შეიძლება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნ დაავადებულებს, საკმაოდ აქტიური პერიოდია, თუმცა მას გარკვეული თავისი ნიუანსები აქვს და პირველში უკავშირდება ეს პერიოდი ოჯახს. და შეიძლება ახლო იყავით აქ საოჯახო ურთიერთობების კუთხით, ნათესავებთან ურთიერთობების კუთხით, შეიძლება ოჯახში რაღაცა იყოს გასაკეთებელი. ეს არის მნიშვნელოვანი, რასაც თქვენგან ითხოვს ეს პერიოდი. და ამიტომ თქვა საოჯახო საქმეები წამოიწევენ წინა პლანზე. მაგრამ ამან შეიძლება გამოიწვიოს რას ყველა წელს არ განუსაზღვრული ფინანსური ხარჯი. ამაზე გვაფრთხილებს პლანეტა
ურანის და ვენერას შეერთება მეოთხე ასტროლოგიურ სახლში, სწორედ საოჯახო სფეროს მართავს და ამასთან ერთად მოერიდოთ აქ უძრავი ქონების შეძენას, რაიმე სახის გარეგებებს, ამხრივ პერიოდი არ არის ასე. თქვენ როგორ თვლის თქვენი შედარებით დაბალი, ამიტომ ნუ გადაიტვირთები და სარისკო მოქმედებებს მაქსიმალურად მოერიდოთ. თქვენთვის უფრო სასკეთო პერიოდი დაიწყება 12 მარტის შემდგომ. ამიტომ ეს პერიოდი უჩვენებს ყოველდღიურ საქმეებს დაუთმო და უფრო მშვიდად გამოთ. და შეიძლება თხის ზოდიაქოს ნიშნი დავოდებულებს, ვთქვით ამშვით, რომ ეს პერიოდი მთლიანობაში კარგია, სასკეთო ცვლილებები მოსაუდნელია, საინტერესო შეხვედრები, რომანტიკული შეიძლება თავგადასავლების წინაშე აღმოჩნდეთ, აქ მეტად ეს პლანეტების მარსის, იუპიტერის და სატურნის შეერთება და მათი ასე ვქოთ კარგი ურთიერთობა ასევე მზესთან, ნეპტუნთან, თევზების ზოდიაქოში, ეს გვიქადის იმას, რომ შეიძლება ძალიან საინტერესო მოვლენების და მოგზაურობების წინაშე აღმოჩნდეთ, აქ შეიძლება გაიცნოთ ძალიან საინტერესო ადამიანები. ეს ურთიერთობა იქნება ფრიად ნაყოფიერი და მეტად პერსპექტიული თქვენთვის. ამას ერთად თქვენ აქ აბსოლუტურად გახსნილი ხარ ახალი ცოდნის და ახალი შთაბეჭდილებების მისაღებად. ამიტომ ყველა სახის მგზავრობისა და მოგზაურობისათვის მეტად სასკეთო პერიოდი, აქ შეიძლება მშვენი ვქვათ ხელშეკრულების წინაშე ან მნიშვნელოვანი მოლაპარაკების წინაშე აღმოჩნდეთ. ამხრივად ძალიან კარგია ბიზნეს საქმიანობის დასაწყებად, ძალიან კარგია, შეიძლება ზოგიერთ თქვენთან დაიწყოს ახალი საქმე ან ახალი და უშუალოდ სამსახური, რაც იქნება ასევე ფრიად სასკეთო და პერსპექტიული. რაც შეეხება მერწყული ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, მოდით აღვნიშნოთ, რომ საოჯახო საქმეები ასევე მეტროს წაიღებს აქ ამ პერიოდში და მოიხდებათ მოულოდნელად წარმოქმნილი პრობლემების გადაწყვეტა, რომელიც დაკავშირებული იქნება ოჯახთან, ნათესავებთან მიმართებაში. შეიძლება დავუშვათ ტექნიკის რემონტში, მოიხდეთ გარკვეული თანხების ჩადება. არ არის გამორიცხული, რომ ეს პერიოდი არის, რომ შეიძლება მოულოდნელი გადასვლის წინაშე აღმოჩნდეთ, ადგილსამყოფელის შესვლის წინაშე აღმოჩნდეთ. ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული მათ შორის სამსახურთან, ამის აუცილებლობა არ არის, მაგრამ ალბათობა არის. დავამშვით, რომ მაქსიმალურად იმოქმედ და პრინციპებს შეჯერ გაზომეთ ხელგაჭერი. პრაგმატულად გაიაზრეთ ნებისმიერი თქვენი ნაბიჯი ან მოქმედება, რათა შეცდომა არ დაუშვათ, იმიტომ რომ ზედმეტი ემოციების და სულსწრაფობის გამო აქ შეიძლება რას უკვე შეცდომები დაუშვათ. ეს ტენდენცია აქ არის დამხრივად ყურადღებით. და შემდეგ კვირა ამ ხრის ხაჩ ჩვენს უნდა აღვნიშნოთ, რომ ჯობია ამ კვირას პერსპექტივების კუთხით. და შეიძლება თევზები მთავარი ფავორიტი ამ პერიოდისა, თევზებო, ეხლა თქვენი დრო არ გაქვთ უფლება არავითარ სიზარმეც უსაქმრობისა პირიქით, რაც შეიძლება მეტად აქტუალურად უნდა იყოს, იმიტომ ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია წლის განმავლობაში თქვენთვის. ან როგორ თონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადი, ემოციური სტაბილურობა და ამასთან მზის შეერთება ნეპტუნის პლანეტასთან თევზების ზოდიაქოში და მათი ჰარმონიული ურთიერთობა გამარჯვების მართველ პლანეტებთან თან გაძლევთ ყველა სახის შანსებს წარმატებისთვის მისაღწევად. ინტუიცია მძაფრია, რომ ეს ხელსკოპს სწორი ნაბიჯების გადადგმა, სწორი არჩევნის გაკეთებას. შემოქმედებით ინჭის და უნარის მეშვეობით შეგიძლიათ არასტანდარტული გადაწყვეტლება მოახდინოთ სხვა შორის სხვადასხვა სახის რთული საკითხების გადაწყვეტისას. აქ არნახულად ასე ვთქვათ მაღალი ეღბლიანობა, კომუნიკაბილურობა, შინაგანი შარმი, რომელსაც იზიდავთ საცნობსკესის პარტნიორებს მათ შორის და შეიძლება გაგრძელდეს არმონიული ურთიერთობების საწინდარი მათ შორის პარტნიორებთან, კოლეგებთან, ახლობლებთან მიმართებაში. დაამხრივ იყო ძალიან აქტიური. შემდეგ კვირა მინდაგეთ, რომ კიდევ უფრო სასკეთო და პოზიტიურია თქვენთვის, მაგრამ ეს კვირაც საკმაოდ კარგია, ამიტომ ეცადეთ იგი ფრიად აქტიურად გამოვლოთ, იმიტომ რომ შანსები წარმატებების აქ უდაოდ საკმაოდ მაღალია. ეს 12 ზოდიაქოს ნიშანი, ამიტომ თევზებო კიდევ ერთხელ არ დამემდუროთ, იმიტომ ეს ნიშანი ყველაზე მეტად მემდურება, იმიტომ რომ მას უნდა უთხრა ხუთი კარგი, ერთი ცუდი საწინააღმდეგო, რომ თქვას არ აუშავს, იმიტომ რომ ცოტა დეპრესიული ელემენტები მაღალია მასში, ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით. ცუდი საერთოდ არ მეთქვას, მხოლოდ ვამბობ კარგს, იმიტომ მართლა ძალიან კარგი პერიოდია და თქვენ ახლა კითხვა გაგიჩნდება თავისთავად, როდემდე? 20 მარტამდე მაინც და მაქსიმუმ 24 მარტამდე. გაქვთ ძალიან კარგი პერიოდი, ყველა სახის ეღბლიანობა თქვენს მხარეს არის. რას უკვე ახლა არის ინდივიდუალური ჰოროსკოპი, მოიხსენება თუ ინდივიდუალურ ჰოროსკოპში ახლა თქვენ რაღაცა სხვა სახის წინააღობები არ გიშლით ხელს მთლიანობაში, თავზებისთვის საუკეთესო პერიოდია და თავარი ფავორიტი ამ კვირისა არის თავზების ზოდიაქო. ამიტომ იაქტიურეთ, ის კი არა რომ დაელოდოთ ზევი და როდისა დაეყრება, არა, აქტიური მოქმედება, ინიციატივა, გაძლევთ საშუალებას, რომ მოიზიდოთ იღბალი და იყოთ მეტად წარმატებულები. ეხლა რაც შეეხება ახლა უკვე მთელი კვირის, მოდით თქვა ასე ცირეოდენ შტრიხებს, როგორ იქნება ეს კვირა და რა ტენდენციები აქვს მას კონკრეტულად. აი მაგალითად ხვალინდელი დღე, ორშაბათი, 2 მარტი. გეომაგიტურია, გეომაგიტურიცი და შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ეს დღეა რომის ველობისას. პრობლემები ექნება ადამიანის გულსეც და რვან სისტემას, ნერვულ სისტემას, რაც თავის მხრივ შეიძლება გახდეს მიზეზი ამ დღეს თავის ტკივილებისა, უგონებობის, ან წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა.
ამ შემთხვევაში მეტად უნდა გამოიყენოთ წამლების პროფილაქტიკა და უფრო მეტად შეძლებს და გვარად დაისვენოთ. არტერიული წნევა აუცილებლად უნდა აკონტროლოთ ესე დღეს და ამან პრობლემები არ შეგექმნათ. სხვა მხრივ მოდით დავშვათ ცირეული შტრიხებით რა შეიძლება ახლა თქვა თვალინდელ დღეზე. თხილად უნდა იყოს საქორწინო საფინანსო აპერისტებთან მიმართებაში. რომ მოიხსენებათ ახლა თევზების ზოდიაქოს გადის მზედან, თევზები ერთი სამეულში შედის მათ გვარანიშნების ამიტომ გააქტიურებამდე ნაცნობის ამაღალია მithumetes ახლა ამას უწყობს ხელს კიდე რა. ის რომ ვერდი ზოდიაქოში ასტეროიდი ქირონი და შავი მთვარე გვერდი აღმოჩნდნენ. ამან შეიძლება ეს ტენდენციები კიდე უფრო მეტად გააგვიოს. ამიტომ ძალიან მთხილად საქორწინო საფინანსო აფერისტების აქტიურობის დღეა ორშაბათ. ამიტომ ძალიან მთხილად იყავით ყველა სახის ფინანსურ გარეგებებთან, ქალბატონებს განსაკუთრებული სიფრთხილე საჭიროებათ, იმიტომ შეიძლება აქ ძალიან მაცდუნებელი მამაკაცის წინაშე დადგეთ, ძალიან საინტერესო და მაცდუნებელი წინადადებით. არ დაიჭერო. თვალი ყავი ძალიან მთხილი და წინდახედული მეორებ, იმიტომ რომ საკორწინო აფერისტი ყოველთვის ძალიან მიმზიდველია, ძალიან ეფექტურია მისი წინადადებები და ასე შემდგომ და მაცდუნებელია, რაც თავარი. ამ ხრივ იყოს ძალიან ყურადღებით. Да, მოვერდოთ კიდევ რას სამართლიანობაზე საუბარს. აქ გმართებს ბრძოლა უსამართლობის მიმართ და არა სამართლიანობაზე საუბარს. საუბარი მხოლოდ ხვალინდელ დღეს სწორედ ამ სიტყვას ყველასგან. მოიმატებს ზნობიარობა ადამიანებში, კარგი იქნება თუ კარგად გამოიძინებთ და ძველი საქმეები გააგრძელოთ. ხვალ ახალ საქმეს ხელს მოკიდებთ. ასე დაწყასე დღეებში დაწყებული დაუშვეთ რაღაც პროექტები შემდგომ შირად დაუსრულებელი რჩება. Да მოერდეთ რემონტის დაწყებას, რათა იგი შემდგომ არ გაჯანჯდეს. რისი ტენდენცია ასევე ხვალ საკმაოდ მაღალია. ეხლა რა შეიძლება სამ რიცხვს, 3 მარტი ეს არის სამშაბათი დღე, ისიც გეომაგიტურია, ამიტომ აქაც მეტი ყურადღება არტერიულ წნევას, თუ საჭიროა წამლის პროფილაქტიკა გამოიყენებ და მეტად დაისვენოთ შეძლებს და გვარად თუ ესეთ პრობლემა იქნა და გავფრთხილდით ფასეულ ნიფტებს. მოერიდეთ სხვილ კაპიტალ დაბადებებს, მაქსიმალურად ყურადღებათ არავითარი უძრავი ქონების შეძენა. შეგომ ის არ გამოგადგებათ რაღაც პრობლემებს მოგიტანთ ხოლოთ. ეს რაც შეეხება სამრიცხვს ან სამშაბათს. 4 მარტი ეს არის 4 შაბათი დღეა, ყურადღება მიაქციოთ მიმართულება და კალორული თვარის პერიოდს. დილის 6 საათიდან დილის 9 საათამდე გასტავს იგი და იცით თქვენ რომ ამზე გავლენის შედეგად აი ესეთ პერიოდებში ზედმეტად დუნდება ყურადღება ადამიანებს. შეიძლება გახდეს მიზეზი რისი? არასასიამოვნო და რასგვარი არასასურველი ავარიებისა და ტრავმების ამ პერიოდში ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას მსგავლებისა და ქვეითად მოსიარულეებისგან. და ასევე 4-ში 4 შაბათს რა არის მოსაოდნელი აქ საინტერესო მოვლენა ცის კაბადონზე. ინტელექტის და გონების მართველი პლანეტა მერკური გადაინაცვლებს სწორედ 4 შაბათს მერწკული ზოდიაქოში, სადაც იგი გასტანს 16 მარტამდე და თან რეტროგრადულია. უკან მოძრავი ამასთან ერთად, მაგრამ კლიანობაში მერწკულში გადასვლა ნიშნავს იმას, თუნდაც რეტროგრადული ფაზით ნიშნავს იმას, რომ მეტად ასკვათ ეს შეაფერხებს მეტოგრადულობას ყველა კონტაქტებს, მოლაპარაკებებს, მოგზაურობასა და მგზაურობას, თუმცა მაინც გადასვლა მერწკული ზოდიაქოში მერკურისა მეტად განავითარებს ადამიანებში გონებამახვილებას, უფრო მეტად გააძლიერებს კომუნიკაბილურობას, რეფორმებისა და სიახლეებისადმი მეტად ულტოვას. ეს ტენდენციები ამოდროულად მოსაოდნელია. რაც შეიძლება 5 შაბათს, ეს არის 5 მარტი, აქაც მნიშვნელოვანი საინტერესო მოვლენა, სიყვარულის ხელოვნების მართველი პლანეტა ვენერა 5 შაბათს განანსულებს კურო ზოდიაქოში, სადაც მას ძალიან უყვარს ყოფნა, სადაც იგი გასტანს სანაპრილამდე. მოიხსენებათ ყველა ასე ვთქვათ ზოდიაქოს ნიშანს თავისი მართველი პლანეტა ყავს. აი სწორედ ვენერა მართავს მართველია კურო ზოდიაქოს ნიშნის, ამიტომ როცა იგი შედის კუროში, აი აქ სიყვარული იფურჩქნება, რო ვიტყვიან და ხშირად იგი იღებს ძალიან ამაღლებულ ასე ვთქვათ ფორმას, თუმცა პრაგმატიზმი წარაგლია ეს დროს ადამიანს, მაგრამ თლიანობაში ვენერა იფურჩქნება და ხელს შეუწყობს ნებისმიერი სასკვალო ურთიერთობების გაფურთმას. ამიტომ არ გაიკვირდეთ, რომ აი სამ რიცხვამდე პერიოდი ძალიან კარგია სასკვალო პარტნიორულ ურთიერთობებში, მეტად შემოიტანს ეს მგზნობიარობას, რომანტიულობას, სილამაზისადმი და კომფორტისადმი მიდრეკილებას. აქ მოქმედება იქნება პრინციპიც, მათ შორის ყველებს შორის შვიდჯერ გაზო მეთხელ გაჭერი, ფრთხილი და წინდახედული იქნება სანამ ეტყვით ერთმანეთს. ამიტომ ტენდენცია ასე ვთქვათ რაღაც უაზრო გამონათქვამების საკ მაქსიმალურად შემცირდება. ერთგულებას აგუებს ეს ნიშანი კურო ამ შემთხვევაში სტაბილურობას, თუმცა აგუებს ასე ურთიერთობებში და მოიმატებს სიჯიუტე, სიზარმაცის ელემენტები, ზედმეტი პირდაპირობა, ზოგჯერ კუროს აკუტაქტო გამონათქვამები და შეიძლება პირდაპირ შუბში მიახალოს ადამიანს, ასას ფიქრობს და თუ ეს პარტნიორთან მოხდება, რას ყველა პარტნიორს ეცკენება ეს, ამიტომ ამ ხრივ ცოტა დიპლომატიას მოუხვოთ, შემოკარგებო და უნშოთ ისიც რომ ხელოვნების
ხელებისადმი მიდრეკილება კიდევ უფრო მეტად დაგაახლოებთ. აღნიშნოთ მოდით ისიც, რომ აქ აუცილებლად იქნება რა, რომ პირველ რიგში გაიხსენა ძველი ვალები და დაპირებები. თუ გაქვთ ესეთი და აქ რაღაც ვალდებულება შესაძლებელი, აი აუცილებლად დაუბრუნდით ამას და გამოასწორეთ. აი ეს ხუთშაბათი დღე, აი ამას სწორედ გვიქადის. Ať šeheba paraskevs, ješ uko 6 rizchuja, 6 marti, paraskevi dghe, akac geomagiturija situácia, anu icitru, akina gaominare segia ucilbat cnevis kontroli a ucilbeli, da, šas bámisi caunlebis mireba da metad dasvaneba, tu ese tendencia ki čenstavs, da raskulea mimartuleba da kargulim tvaris periodi dilis 13 saati dan, faktobrivat oris na hevramde, dghis oris na hevramde, camet saatamde, ozdacu tamde i čas igitavs, da am periodi raskulea metad dumdeba, kurad gheba, ადამიანებს შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში არასასურველი, ამ თქვათ ასე ტრავმებისა და ავარებისა საკითხოს განსაკუთრებულ ყურადღებას მსგავლებისა და ქვეითად მოსიარულეებისაგან. მოერიდეთ პარასკევს ნახევარ სიმართლესა და უსინდისო პარტნიორ ურთიერთობებს, რაც ის ტენდენცია აქ საკმაოდ მაღალია. მეტი ყურადღება გმართებთ ნებისმიერი საქმის შესრულებისას. Paraskevs და ასევე შაბათს, ანუ აქ ეს არის შერიგების და ურთიერთობების აღდგენისთვის საუკეთესო დღეები. Და მოერიდეთ აქ ზედმეტი ემოციების გამოვლენა, ზედმეტ ნერვიულობას, რატო უნდა გაუფრთხილდეთ მაქსიმალურად გულს, ნერვულ სისტემას, აქ სიმძიმეებიც არაციოთ, იმიტომ რომ აქ უკვე მთვარე, სწორედ დღის ორის ნახევრიდან უკვე გადადის ლომი ზოდიაქოში, სადაც იგი იქნება, ანუ თითქმის კვირა დღის სამის ნახევრამდე. და როცა იცით თქვენ მთვარე გადის ლომი ზოდიაქოს, ნიშანს იგი ძალიან ასუსტებს გულს ეს არღვან სისტემას, ამიტომ ზედმეტი ემოციურობა, სიმძიმეების აცევია, ნერვიულობა და ასე შემდგომ შეიძლება გახდეს სერიოზული პრობლემების მიზეზი გულთან დაკავშირებული. ამქვე იყო ძალიან ყურადღები და ფრთხილად გულ ზედმეტად ნუ გადავთვირთავ და განსაკუთრებით ეს ეხება ლომის, კუროს, მორიელის და მერწყულის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს. აი მათ განსაკუთრებული სიფრთხილე მართებთ, არავითარი ნერვიულობა და ასე შემდგომ. Რაც შეეხება 7 მარტს, ეს არის უკვე შაბათი დღე, აქ მოერიდეთ საეჭვო სასყვარულო უდნავ მაინც კონტაქტებს. ბრძნული რჩევებისა და ცოდნის მიღების დღეა ეს. Კარგი აქ მოდით თქვათ ასე, აღვნიშნოთ კიდე რა, რომ პარტნიორ ურთიერთობებში აქ მეტად გამოვლინდება ეჭვიანობა, პრეტენზიულობა, ქცევის თეატრალური რაღაც ელემენტები. აქაც გაუფრთხილდეთ აუცილებლად გულს და მოერიდეთ ყველა სახის ზედმეტ დატვირთვას და ნერვიულობას. Რაც შეეხება 8 მარტს, ეს არის უკვე კვირა დღე, აქაც შეგვა გეომაგნიტური დღე და იცით რომ მეტი ყურადღება საჭიროა არტერულ წნევას და მეტად შეძლებს და გვარად რსკველი უნდა დავისვენოთ ამასთან დაკავშირებით და გამეყოროთ წავლა ის პროფილაქტიკა, ამიტომ ეს კვირა დღეა და აქაც მეაქცევთ ყურადღება მართულება დაკარგული მთვარის პერიოდს, ესეთ პერიოდი ჩვენ გვაქვს 12 საათი, დღის 12 საათიდან 14 საათამდე, დღის 14 საათამდე და 50 წუთამდე. აქაც ვარაუდობთ მთვარის ენერგია ჩვეულებრივ ზე მეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანს, შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში არასასურველი ისევ ტრამვების და ავარიების, საკითხოს განსაკუთრებულ ყურადღებას ისევ და ისევ მძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისგან და შემდეგ კვირა დღეს ნუეცნებით თავის მართლებას. განიშვალეთ მეტად რწმენით. სამაგერო პოზიტიური დღეა კომერციული და ასევე საკონსულტაციო საქმიანობისათვის, ხელსაქმისათვის, პარტნიორ ურთიერთობებში პრობლემების მოსაგვარებლად. ეს სწორედ იყო შემდეგი კვირის ასევე ასტროპროგნოზი, ზოდიაქოს ნიშნების პროგნოზთან ერთად და ჩვენ ახლა სანამ გავაგრძელებთ ურთიერთობებს და საუბარს ასე ვთქვათ შემდეგ თემებზე, პირველში მე მინდა გაცნობოთ, რომ ეს იგი გამოსულია ჟურნალი ბროშურა შენი ჰოროსკოპი, სადაც არის აღნიშნული 12-ე ზოდიაქოს ნიშნის ასტროლოგიური პროგნოზი თითოეული თვის და მიხედვით და აქ არის ასევე ინსტალაციები დაკავშირებული ასე ვთქვათ ინგრესიებთან, პლანეტებისთან, რომელი პლანეტა რომელ პერიოდში სად იმყოფება რომელ ზოდიაქოში, ის არის რეტროგრადული და აქედან გამომდინარე რას გვიქადის ეს კოლივე და რა პერიოდებში. ამის გარდა მოგეხსენებათ, რომ არის ჟურნალი დიდი ჰოროსკოპი, იმის გარდა რომ თქვენ ისიც არის კიდე არის ერთ თვიური, მოდით თქვათ ასე, ჟურნალი ჰოროსკოპი პლუს რევიუ ქვია მას, სადაც არის მთელი თვის პროგნოზები. ამის გარდა აი ეს ჟურნალი გამოდის წელიწადში ერთხელ. აქ არის მთელი წლის, როგორც აღმოსავლური, ასევე დასავლური ზოდიაქოს ნიშნების ასტროლოგიური პროგნოზი, საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზი და დედამიწის მანტიის, გეომანტიის მდგომარეობა წლის განმავლობაში სხვადასხვა თვეების და მიხედვით ამის მნიშვნელობა აღწერილი და შეგნით, როგორც კი გადაშლით, აქ აღმოაჩენთ, რომ ჩვენ გვაქვს დიდი, ასე ვთქვათ, საოჯახო კალენდარი, სადაც არის აღნიშნული პოზიტიური და ორყოფითი დ
დღეები ამათვე ზოდიაქოს ნიშნისათვის, ახალმთვარეობის, სავსემთვარეობის, მზის და მთვარის დაბნელებების დღეები, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია თავისთავად. ამის გარდა აქ თქვენ აღმოაჩენთ ასევე ბიზნეს შემოქმედებით სასიყვარულო კალენდარსაც არის აღნიშნული პოზიტიური და უარყოფითი დღეები ამასთან დაკავშირებით და რას ყველა ბერმა უკვე ისწავლა გამოყენება სამედიცინო ასტროლოგიური კალენდრის, სადაც არის აღნიშნული რომელ დღეებში, რომელ ორგანოსთან მიმართებაში არ იქნება სასურველი ოპერაციების ჩატარება და რასაკვირველია თვითონ ამ ჟურნალში შუაში აქ იპოვით რეკომენდაციებს თითოეული დღის ან თვარის ზეგავლენიდან გამომდინარე, რა ჯობია გავაკეთოთ, რა არა, რა ოპერაციებზე თქვა თუ არის, ასევე აქაც არის ეს ინფორმაცია და გეომანტია სწორედ 6-საათიანი ინტერვალით მთელი დღეღამისა აქაც რამდგომარეობაში ეს ყველაფერი აქ აღწერილია. და ამის გარდა ისიც რომ არის ასევე სხვადასხვა წიგნები ზოდიაქოს ნიშნების დამიხედვით, სადაც დატანებულია ასევე შუაში ეგრეთ წოდებული ფუკის ხალიჩა, რომელზეც უნდა გადაითვალოთ ფული, რაც გააზლიერებს ასევე ფულის ეგრეგორს და ფორმატივე ზოდიაქოს ნიშანს. აქ ამოიკითხავთ და იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული ან შეარაღებული. ეს ყველაფერი შეგიძლიათ რას ქვია პრესის ჯიხურებში შეიძინოთ, მათ შორისაა იგივე პრესის ჯიხური, რომელიც ბუკიას ბახტომ მდებარეობს საბურთალოზე, სადაც ოდითგანვე უკვე მრავალი წელი ეკედება ასტროლოგიური ლიტერატურა. აქვე ნახავთ ორმიშამ კიფიანის მიერ გამოცემულ სასოფლო სამეურნეო კალენდარს, აქვე ეგ შეგიძლიათ ის შეიძინოთ და ბევრ სხვა ადგილას, ქვეშ ავერსის ზოგიერთ აფთიაქშიც კი ეკედება ყოველივე. ამით იქნებით გაფრთხილებული ან შეარაღებული. ეხლა უკვე ჩვენ მოგვისწრო სარეკლამო პაუზა, ცოტა ხნით გავალთ რეკლამაზე და შემდგომ შევხვდებით ერთმანეთს და ვისაუბრებთ დანარჩენ თემებზე, ამ კვირის პერიპეტიებზე. ჩვენს ეთერშია რეკლამა. ჩვენ კვლავ ეთერში ვართ, ტელეკომპანია კავკასია, პროგრამა ვარსკვლავები გვანსტობე და მე წამყვანი მიხეილ ცაგარელი ვისაუბრებთ ასტროლოგიაზე. და მოდით ერთი რამ აღმოჩნდეს, ხო, შეიძლება თუ თქვენ არ გინახავთ პარასკევის და შაბათის ჩემი გადაცემები, ალბათ იხალისებდა, ეკნება ალბათ კარგი თუ ნახავთ. კონკრეტულად რას გულისხმობ შეგახსენებთ. ესე იგი პარასკევს 15 საათზე კომპანია კავკასიის ეთერში იყო გადაცემა ჰოროსკოპის, სადაც ჩემი სტუმარი იყო, ნუ ყველასთვის ძალიან ცნობილი და ძალიან საუთრად საინტერესო პიროვნება, ქალბატონი მანანა თოდაძე, მშვენიერი მომღერალი და პიროვნება და მე მგონი ძალიან საინტერესო გამოვიდა გადაცემა, ბევრ საინტერესო ნიუანს მოისმენთ იქიდან გაუმნარე. შეგიძლიათ ან გადაახვიოთ, ან YouTube-ზე ნახოთ, არის აქაც ეს ყველაფერი დადებული. ამის გარდა გუშინ შაბათს რადიო ფორტუნას ეთერში, შუადღის ეთერში 12 საათზე მე მყავდა სტუმრად, თქვენს უკვე ნაცნობი, იმიტომ რომ იყო ჩვენთან ეთერში თავის დროზე, ჰიროლოგიის და ასევე ტაროლოგიის ოსტატი ქალბატონი ქეთევან ჯანდიერი, რომელიც მე მგონი ასევე ძალიან საინტერესო ისაუბრა, როგორც ტრადიციულად არასტანდარტული მისი აზროვნება გვაძლევს ამის საშუალებას და მე მგონი ძალიან საინტერესო იყო ეს გამოხმაურება ქონდა ამასაც საკმაოდ კარგი. ესეც სხვათ შორის დევს სხვათ შორის ფორტუნა ჯიზე, აქაც შეგიძლიათ შეხვდეთ და მოისმინოთ ეს გადაცემა და მე მგონი ნიხალისებს საინტერესო იყო ეს ორივე გადაცემა. ეხლა რაც შეეხება უკვე სხვა მშვენიერ მოვლენებს შემდეგი კვირისა, ესე იგი მოდით მათთვის ვინც არის საინტერესო, ვინც აპირებს მაგათ კურნალობის დაწყებას, აი მათთვის იქნება ალბათ საინტერესო მის გაგება, რომ საუკეთესო დღეები ჩვენ გვაქვს შემდეგი კვირის განმავლობაში 6 და 6 7 8 მარტის დღეები. აი აქ კარგი იქნება კურნალობის დაწყება. არა ის ასწრული კურნალობის დაწყება 2-ში და 3-ში. დარჩენ დღეები ნეიტრალური, იცი თქვენ ნეიტრალური ნიშნავს იმას, რომ თუ თქვენ დაუშვათ ვერიცხებთ, ვერაფრით კარგ დღეს, მაშინ ცუდ დღეს შეუბია ესე ნეიტრალურ დღეს დაწყება. იგივე კურნალობის. ვისაც განზრახული აქვს დაუშვათ მგზავრობის, მოგზაურობის დაწყება, მათ საურადღებოდ მინდა აღნიშნო, რომ ძალიან კარგია შემდეგ კვირის განმავლობაში 2, 4, 7 და 8 მარტის დღეები. და არა ეს ასველი 3, 5 და 6 მარტი მოგზაურობის დასაწყებად. სამსახური შესვლისთვის ყველაზე კარგია 4 და 8 მარტის შუალედი, არ ვარგა პროცესის ჩატარება 3 და 7 მარტს, დარჩენ დღეები აქაც საშუალოა. ხელშეკრულების დასადებად ყველაზე კარგია 4, 6, 7, 8 მარტის დღეები, არ ვარგა 3 მარტი, დარჩენ დღეები საშუალოა. ქორწინებისთვის ყველაზე კარგია 4, 6, 8 მარტის დღეები და არ ვარგა 2 და 3 მარტის დღეები. ხოლო ბინის კიდვა გაყიდვისათვის, ახალ ბინაში გადასვლისთვის ყველაზე კარგია 4 და 7 მარტი, არ ვარგა 3 და 5 მარტის დღეები.
მშენებლობის დასაწყება და სარემონტო სამუშაოებისთვის ყველაზე კარგია 4 და 5, ასევე 7, 8 მარტი, არ ვარგა 3 მარტის დღე, დარჩენ დღეები ნეიტრალურია. მსხვილის აღიარებისთვის ყველაზე კარგია 6 და 8 მარტის დღეები და არ ვარგა 3 მარტი. სასამართლო პროცესების დასაწყებად ყველაზე კარგია 2 და ასევე მოდით ვქვათ ასე 5 მარტის დღეები და არ ვარგა 7 მარტი. დარჩენ დღეები აკაც საშუალო ანუ ნეიტრალურია. ა ვისაც არ გაზრახული და ვის არის დაკავშირებული და უშენ ბიზნესთან, ფინანსურ საქმეებთან და ასე შემდგომ, მათ გასაგებად მინდა და მათ გასაგონად მინდა აღნიშნო, რომ მაგალითად პერიოდი, რომელიც უკავშირდება 2 მარტს, აქ შეიძლება ხელშეკრულებები შეწყდეს. ან არ შესრულდეს ისე, როგორც თქვენ გქონდათ თავიდან მოლაპარაკებული. ამიტომ აქ შეიძლება შეწყდეს ასევე ზოგიერთი პარტნიორული ურთიერთობა, ბიზნეს პარტნიორული იგულისხმება საქმიანი პარტნიორული ამ შემთხვევაში. აქ შეიძლება პრობლემები შეიქმნას კანონთანაც კი. ამ ხრივ იყო ცოტა ყურადღებით ორში. ანუ ხვალ 3-6 მარტის შვალე დითხოს ყურადღებას, იმიტომ რომ არ არის ეს კარგი პერიოდი ოფიციალური ვიზიტებისათვის და ნებისმიერი ფინანსური ოპერაციების ჩასატარებლად. რა შეხება 7-8 მარტის დღეებს, ეს პერიოდი კარგია იმისთვის, რომ შეიცვალოთ საქმის მიმართულება. ან დავუშვათ ახალი, დავუშვათ მიმართულება იპოვოთ ბიზნეს საქმიანობაში. ან ბიზნესის დაფინანსების კუთხე, ან ფოსტორისით ეს დღეები უწყობენ ამ პროცესებს ხელს. რა შეხება მგზავრობას 2 მარტი. მოდით ასე ვთქვა, თუ არ არის აუცილებელია განსაკუთრებულად მგზავრობა, უჩვენებსია რომ თავი შეეკავოთ. ანუ რაღაც პრობლემა შეიძლება გაჩინონ თავი. ხოლო 3-8 მარტის შვალედი მაგალითად კარგია საქმიანი მოგზაურობისა და მგზავრობისათვის, რომანტიკული მოგზაურობისათვის, მაგრამ ამავდროულად ერთი რამ დავუნიშნოთ, რა უცნობად თქვენს გვარდით უნდა იყვნენ ისეთი ადამიანები, ვისთანაც ერთად მოგზაურობთ, ვისთანაც კომფორტულად და მშვიდად ვთავს. წინამორბედ შემთხვევაში ამან შეიძლება დისონანსი შემოიტანოს მგზავრობისას. რაც შეხება სასკვალო ურთიერთობებს 2 მარტი, იღავით აქ ფრთხილად, იმის გარდა რომ აქ სასკვალო ავანტურისტები აძლიერებენ თავის მოქმედებას, ამის გარდა აქ ნუ უგდებთ ყურს სხვადასხვა სახის აქ ჭორებს, ინტერგებს, რეზისტენცი არის გადაამოწმოთ ნებისმიერი ინფორმაცია, იმიტომ რომ არასწორი ინფორმაციის მიღების გამო შეიძლება პირადი ურთიერთობა საგრძნობად გაფუჭდეს. 3-6 მარტის შვალედი. აქ არ არის მაინდამაინც ეს კარგი პერიოდი სხვადასხვა რომანტიკული ნაცნობობისა და პაემნებისათვის, ასე შეიძლება ცოტა დაძაბულობა და პრობლემები მოყვეს. 7-8 მარტი, კი ბატონო, ეს კარგი დღეები, აქ შეიძლება იპოვოთ ეს ადამიანი, რომელიც მაგალითად ცოტა ნებისმიერ ადგილას შეიძლება იპოვოთ ეს ადამიანი, რომელიც შემდგომ იქნება თქვენთვის საკმაოდ კარგი პარტნიორი. მათთვის, ვისაც აქ განზრახული თმების შეჭრა, მათ საყურადღებო მინდა აღნიშნო, რომ ოპერსკოლისა ამ კვირის განმავლობაში ყველაზე კარგია ვთქვათ ასე თმების შეჭრა 7-ში. ანუ 7 მარტი შაბათი დღე, ერთადერთი დღე ამ კვირის განმავლობაში, რომელიც ხელს უწყობს თმების შეჭრას და ამას მოყვება შემდგომ საცკეთო ტენდენციები თქვენს ცხოვრებაში. სხვა დღეებში ნუ შეიჭრით, იმიტომ რომ შეიძლება სხვადასხვა სახის პრობლემებმა ამ სახით იჩინონ, სხვადასხვა სახით იჩინონ თავი თქვენს ცხოვრებაში. ამიტომ ამ მხრივ მოდით ცოტა თავი ავარიდოთ ამდაგვარ ტენდენციებს. ეხლა სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები, მაგალითად იგივე რაც შეეხება თქვენ იცით ფინანსურ, ასე ვთქვათ, რიტუალებს, ფინანსურ, ასე ვთქვათ, მოქმედებებს, რის მიშობით თქვენ შეგძლიათ გააზრეოთ, ასე ვთქვათ, ფინანსური ეგრეგორი, ფინანსების ანუ ენერგია და ძალა და მოიზიდოთ თქვენ დამი და გამოიჯობესოთ ფინანსური მდგომარეობა. ამ კუთხით მოდით აღვნიშნოთ, რომელი, ასე ვთქვათ, ტენდენციები, რა მოქმედებები იქნება საწყედო და რომელ პერიოდში. მაგალითად ხვალ 2 მარტს ნებისმიერი ქველმოქმედება მოიზიდოს თქვენ დამის შემდგომ ფინანსურ ეგრეგორს. მაგრამ არ არის ასუელი ვალების კაცემა და ისაიველიროს საგნების შეძენა. ეს პირიქით 2 თანხებს აიღებს შემდგომ თქვენგან. 3 მარტის სამშაბათი დღე აქ ნებისმიერი დახმარებისთვის კარგი დღეა, რომელიც ხელშეუწყობს შემდგომ ფინანსურ ეგრეგორის კეთილ განწყობას თქვენ დამი, მაგრამ სხვის საფულეში ნუ ჩაიხედავთ, ეს თქვენი საფულიდან წაიღებს შემდგომ დამატებით ფინანსებს. 4 მარტი 4 შაბათი დღე კარგია ვალების დასაბრუნებლად, რაც შემდგომ შემოიტანს ახალ ფინანსურ შესაძლებლობებს და გამოაჩენს ახალ წყაროებს ფინანსურს თქვენ ცხოვრებაში. და აქვე აღვნიშნოთ 5 მარტი, აქ კარგია ნებისმიერი დაუშვათ ფინანსების ჩადება ნებისმიერ ქვემოქმედებაში, მაგრამ არ ვარგა ვალუტის ყიდვა, გაყიდვა.
6 მარტი კარგი ანების მერე ქველმოქმედებისათვის, მაგრამ არ ვარგა იგი ფულის გადათვლისათვის, ფულის ვალში გასაცემად ასაღებად და კაპიტალ დაბადებისათვის. ამას შემდგომ ძალიან დიდი და ზედმეტი ფინანსური ხარჯი მოყვება. 7 მარტი შაბათი დღე კარგია სხვათა დასახმარებლად, მათ შორის ფინანსების კუთხით. ეს მერე ურმაკ ფინანსებს შემოიტანს, ვიმეორებ თქვენს ცხოვრებაში. Მაგრამ არ არის სასურველი საათი შეძენა. ეს შექმნის მხოლოდ პრობლემებს შემდგომ. 8 მარტი, შემდეგი კვირა დღე, აქ კარგია მაგალითად იგი უბრალოდ არ ვარგარისთვის ვალების დასაბრუნებლად. აქ შეიძლება თქვენ ვალი დააბრუნოთ, გაისტუმროთ და ამოისუნთქვოთ, მაგრამ მერე აღმოაჩინოთ, რომ ურმაგი თანხები მიდის კიდე თქვენგან და ვერ მიხვდებით რატო და საიდან. აი სწორედ ეს მოვლენა იჩენს აქ თავს. ამიტომ ტენდენციას მიაქცევთ ყურადღება. რაც შეეხება ახლა უკვე ანგელოზის საათს, იცით ეს ის დროა, რომლის ობისაც თქვენ შეგძლიათ პირდაპირ კონტაქტზე გახიბდეთ თქვენს ფარველ ანგელოზთან და თხოვოთ მას, თუ რა გინდათ, რომ მოხდეს თქვენს ცხოვრებაში, ოღონდ უნდა იყოს რსკვლია თქვენი კითხვა და თხოვნა ადეკვატური იმისა, თუ რასაც იმსახურებთ, ამას შეარქვით უკვე რსკვლია კოსმოსი და ამის მიხედვით მიიღებთ ან არ მიიღებთ, ასე ვთქვათ, შეიძლება ამის პასუხს და ამის გარდა ამ პერიოდში რაიმე კეთილი საქმის გაკეთება ექნება კარგი, იმიტომ თქვენ აშკარად იქნოთ ფარველ ანგელოზის დახმარებას კეთილი საქმეებისას. ამ პერიოდში ხო, როდესაც ეხლა აღნიშნეთ, რა პერიოდებია. ხვალ მაგალითად ორში, ესეთი დრო ჩვენ გვეწყება საღამოს 22 საათიდან 4 წუთიდან 22 საათამდე 57 წუთამდე გვაქვს ანგელოზის საათი. სამშაბათს 3 მარტს 22 საათიდან 22 საათამდე 53 წუთამდე. ოთხშაბათს 4 მარტს 21 საათიდან 56 წუთიდან 22 საათამდე და 29 წუთამდე. 5 მარტს, ეს არის ხუთშაბათი, 21 საათიდან 52 წუთიდან იწყება ანგელოზის საათი, გასტანს 22 საათამდე 35 წუთამდე. 6 მარტს იწყება სამოქმედებას უკვე 21 საათიდან 58 წუთიდან, გასტანს 22 საათამდე 31 წუთამდე. 7 მარტს შაბათს 21 საათიდან 54 წუთიდან 22 საათამდე 27 წუთამდე და 8 მარტს 21 საათიდან 40 წუთიდან 22 საათამდე და 23 წუთამდე. აი ეს არის უკვე ანგელოზის საათი. და ახლა უკვე სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, ნუ ყოველ შემთხვევაში მოდით აღვნიშნოთ, რომ ეს ტენდენციები გავითვალისწინოთ, ესე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსოვნოთ, რომ მაქსიმალური ყურადღება მიაქციეთ თქვენ 6 რიცხვს, მოგეხსენებათ ეს 6 რიცხვი, ეს ის დღეა, რომლის ველობისას პრობლემები ექნება ადამიანის სკულტის ზარღვან სისტემას, თუ გეომაგნიტური დღეა, კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გაუსვა და გეომაგნიტური დღეები იცით, რომ მეტად პრობლემებს უქმნია ადამიანის სკულტის ზარღვან სისტემას და ნერვულ სისტემას და ამხრივ იყოთ ასევე 6-ში განსაკუთრებით ყურადღებით და ფრთხილად, თუმცა გულის ზარღვან სისტემას ასევე შეიძლება მეტი სირთულეები შეექმნას პარასკევს, შაბათს, ყოველ შემთხვევაში კვირის დღის პირველ ნახევარში, იმიტომ რომ აქ თქვენ იცით, რომ თვარი გადადის ლომის ოდიაქოში, რომელიც მართავს სწორედ ამ ზონას და ამიტომ აქ განსაკუთრებული ყურადღება საჭირო ასევე ამ ზონის მიმართ. ნუ ყოველ შემთხვევაში გახსოვთ, რომ კვირა ცოტა ასე ვთქვათ დაძაბულია წინა კვირის განსხვავებით, ამიტომ ვეცადოთ, რომ ცოტა ასე ვთქვათ ყურადღებით და ფრთხილად გამოვთ იგი. ახლა კიდევ ერთი თემა, რომელიც ასე ვთქვათ ბევრს აინტერესებს, ბევრს აწუხებს და ამაზე ყურა ერთხელ საუბრები ადრე ცოტ შორის და ინტერესი ამის მიმართ, აი მოდი ვთქვათ ასე, ის რაც სოფლიოში ეს პრობლემა და არა მარტო ჩვენთან, თუმცა სოფლიო პრობლემა დღეს არის კორონავირუსი, მოგეხსენებათ, ნუ ბევრი შეიძლება რამის საუბროთ ამაზე და უამრავი იდეები ამასთან დაკავშირებით, რამ წარმოქმნა, ვინ წარმოქმნა, რომ ეს არის ექსპერიმენტები და ასე შემდგომ და ათასი სხვა რამ. მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ მე რადგან ვარ ძირითადად ჩემი პროფესია არის ბიოქიმია, ამიტომ ძალიან კარგად ვიცი რა შეიძლება გაკეთდეს, მათ შორის იგივე თუნდაც ბიოქიმიური და მიკრობიოლოგიური მეთოდებით და რამდენიმე ვირუსი შეიძლება გამოიგონოს ადამიანმა და ამას რო აკეთებენ სამხედრო სპეც დანიშნულების სტრუქტურები, საიდუმლო სტრუქტურები, ესეც კარგად ვიცით სოფლიო მასშტაბით. ამიტომ არის გამორიცხული ეს ერთ-ერთი მათი ექსპერიმენტია, რისთვის, როგორ ანერეთ, ამაზე ხომ მე არ ვისაუბროთ, სათანადო ორგანოებმა ისაუბრონ. უბრალოდ მე ერთ რამეს გეტყვით, რომ ეს არის ვირუსი, რომელიც კვდება 25-26 გრადუსზე. ამიტომ აქედან გამომნარე, რეკომენდაციის სახით მინდა გითხრათ, რაც უფრო მეტად თქვენ გეკნებათ ურთიერთობა ცხელ ტემპერატურასთან, მაგალითად მეტად დალიეთ ცხელი ჩაი, ყავა და ცხელი სასმელები, მით უკეთეს ესე იგი შიგნით ვერ განვითარდება, ძალიან მოკვდება, მალე მოკვდება ეს ვირუსი. რაც მეტად თქვენს ოთახში დაუშვათ ან დაუშვათ კაბინეტში, გეკნება თქვენ ტემპერატურა 25-26 და უფრო ზევით, მით უფრო მეტად იქ ვერ გავრცელდება ვერანაირი კორონავირუსი. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, სიცხე კლავს მას 25-26 ზევით, ის ვეღარ ცოცხლობს. ამიტომ რაც მეტად, ეს ყველაზე კარგი ამ შემთხვევაში იმის გარდა, რომ ხელები უნდა დაებანო და შემდგომ და პირბადეები და შემო, ამასთან ერთად ყველაზე სასიკეთო იცოდეთ ეს
იგი ვერ იტანს თქვა მაღალ ტემპერატურას. ამიტომ თუ გაქვთ შესაძლებლობა მაქსიმალურად 4-5 იქნებით გააცხელეთ და უცხოთ 25-26 გრადუსამდე მაინც აიყვანეთ და ასევე ცხელი, მეტი ცხელი სითხე მიიღეთ, რომ აი საერთო ტემპერატურა იყოს უფრო მაღალი თქვენს ორგანიზმში ვიდრე ჩვეულებრივად არის. მაშინ ისიც ვერ გაიხარებს. ეს რეკომენდაციის სახით. ეხლა მოდით აღვნიშნოთ ეს თემა, რომელიც უკავშირდება რას? ჭარბ წონას ასტროლოგიის თვალსაზრისით. სადღეისო ჭარბი წონის პრობლემა საკმაოდ აქტუალურია მთელ მსოფლიო მასშტაბით მოიხსენებად. არიან ქვეყნები, სადაც ჭარბწონიანთა რიცხვი მოსახლეობის 30%-ს კი შეადგენს. ჩვენს ქვეყანაში ჭარბი წონის პრობლემა ასიმპტომატურად არ დგას, თუმცა არსებობენ ადამიანები, ვისთვისაც ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემაა, რთულებს ცხოვრებას, მობილურობას, აქვეითებს შრომის უნარიანობას, წარმოქმნის დისკომფორტს, აქვეითებს თავდაჯერულობას და ამ შემდეგ. გარდა ამისა, აუცილებელია პროფილაქტიკაცა და წონის რეგულირების კონტროლი, რადგან ზედმეტი წონა იწვევს საკმაოდ რთულ დაავადებებს. მათ შორის შაქრის დიაბეტს, ხმოვან ჰეპატიტს, ნაღვლგუჭოვან დაავადებებს, არტერიულ ჰიპერტენზიას, ონკოლოგიურ პათოლოგიებს, ჰორმონალურ დარღვევებს და ასე შემდეგ, უცე ძარღვან სისტემების დარღვევებს და ასე შემდეგ. ალბათ ყველას შეხვედრი ადამიანები, რომლებმაც რამდენიც არ უნდა ჭამონ, მაინც არ სუქდებიან, მაგრამ არიან ისეთებიც, რომლებსაც ერთი ლუკმაც კი ასუქებ. გახტომისთვის კი უამრავი დრო და ენერგია სჭირდებათ. ყველა ეს მეცნიერება, რომელიც რაიმე კავშირში ადამიანის წონის მატებასთან ან ჭარბწონიანობასთან ამგვარი მოვლენის თავისებული მეცნიერული ახსნა აქვს მათ. ასტროლოგია კი ამას ჩვეული მეთოდებით ახერხებს. მათ, ვინც ჩახედულია ასტროლოგიაში, არ გაუჭირდება იმის დანახვა, რომ ზოგიერთ ადამიანს ფერხორცის სხეული ვარსკვლავებმა განუსაზღვრეს. ეს მათი ბუნებრივი მდგომარეობაა. მათი სხეული ასტროლოგიური ანატომია. ასვლა შეიძლება არსებობს ასტროლოგიური ანატომია ცალკე, შეიძლება ვაისბერგის სკოლა არსებობს ესეთი, თავის დროზე ისტორიად ვაისბერგი, ოცნობილი ასტროლოგი, ის მე ამერიკაში გადასახლდა, რუსი ებრაელი, რომელიც ან საინტერესო ასე ვთქვათ მოგცა ასე ვთქვათ სკოლა, რომელიც საზღვრავს გარეგნობის და მიხედვით თუ რომელი პლანეტაა გარეგნობის და ვთქვათ აქედან გამომნარე მთავარი წარმოებელი გარეგნობის ადამიანის გარეგნობის თვისებებისა და გარეგნული იერსახისა. ამიტომ სხვებზე მეტად გაუჭირდება წონის დაკლება და დაკლების შემთხვევაში კი დაშირდებათ ყურადღება და მუდმივი კონტროლი, რადგან სხვებთან შედარებით უფრო სწრაფად აკრეფენ ისინი კილოგრამებს და დაუბრუნდებიან პირვანდელ სახეს. მაგრამ ეს საშიში არა, ეს საშიში ზედმეტი წონა, რომელმაც შეიძლება მათ ორგანიზმს შეუქმნას პრობლემები. მოიტ უფრო ჩაურმავდეთ ასტროლოგიასა და განსაზღვროთ ის ბაჩვენებრები, რომლებიც მიგვითითებენ ადამიანის ჭარბ წონისადმი მიდრეკილებას. უპირველესად უნდა გავხსნათ, რომ ადამიანის გარეგნობის შესახებ ინფორმაციას დიდწილად გვაძლევს პირადი ნათაური ჰოროსკოპის ასცენდენტი, ეგრეთ წოდებული აღმავალი ზოდიაქოს, ამომავალი ზოდიაქოს ნიშანი დაავადების მომენტში ჰორიზონტზე გამომნარე დაავადების საათიდან. სიმსუგნისადმი მიდრეკილებას კი განაგებს თვარი, რომელიც განლაგებულია პირველ ასტროლოგიურ სახლში. პირველი სახლის მართველია ან შეერთებაში ასცენდენტთან. თუ პირველ სახლში განლაგებული მთვარე ამოდროულად შეერთებაში აღმავალ კვანცთან, მაშინ მოდი თქვათ ასე, წონის დაგდება საკმაოდ რთულ საქმეს წარმოადგენს და ბოლომდე თითქმის ვერასოდეს ვერ ხერხდება ეს. ამიტომაც თუ დიდწონიან ადამიანებს შეხვდებით, ეცადეთ არ განსაჯოთ ისინი კაცრად. შესაძლოა ისინი დაბადებიდან გამოირჩეოდნენ დიდი წონით და ზედმეტი კილოგრამებისგან განთავისუფლებაში, მათ არც საცურაო აუზე სიარული შველოდა და არც მამბეზრებელი დიეტების დაცვა. მხოლოდ მაღალ კვალიფიციურ ექიმების დახმარებით და სწორად შერჩეული რაციონის დახმარებითა შესაძლებელია ასეთი ადამიანების წონის კორექტირება. ეს გაითვალისწინეთ. საკმაოდ სწრაფად იმატებენ წონაში ის ადამიანები, რომელთა პირად ნათალურ ჰოროსკოპში პლანეტა იუპიტერი უერთდება მზეს, თვარეს ან პლანეტა ვენერას. ამ შემთხვევაში ყველაფრის მიზეზი იუპიტერია, რომელიც ზრდის და აპართოვებს ყველაფერს, რითანაც მოდის შეხებაში. რამე თუ პლანეტა იუპიტერი წინსვლისა და წარმატების პლანეტა, იგი დადებით ზეგავლენას ახდენს და ხელს უწყობს ოჯახის, ბიზნესის, ფინანსებისა და სხვა სექტორების დასა და გაფართოებას, მაგრამ მოქმედებს ადამიანის სხეულსა და წონაზეც. ამიტომ ასეთ პერიოდებში წონაში მომატება ძალიან ადვილია და საჭიროებს განსაკუთრებულ კონტროლს. ზედმეტი კილოგრამების სწრაფად მომატების ალბათობა საკმაოდ იზრდება, თუ იუპიტერი განლაგებული ან გადადის ადამიანის პირადი ჰოროსკოპის პირველ სახლში. მითუმეტეს, თუ ეს სახლი განლაგებულია კუროს, კერჩხების, მშვილდოსნის ან თევზების ზოდიაქოში, მაშინ აქ უკვე ორმაგდება ეს წონის მომატების საკითხი. ამ დროს სასურველი წონის შენარჩუნება შესაძლებელი იქნება მხოლოდ თავშეკავების, ძლიერინების კუპის, სწორი რაციონისა და კვების ჩვევების გამოშვების შემთხვევაში.
ზედმეტი ცხიმების დაგროვება შესაძლებელია ასევე იმ შემთხვევაში, როდესაც პირადი ჰოროსკოპის პირველ სახლში მდებარეობს პლანეტა ვენერა. ან აღმავალი კვანძი და პირადი ჰოროსკოპის განხილვისას საყურადღებოა მეხუთე ასტროლოგიური სახლის მნიშვნელობაც, რომელიც უკავშირდება გართობას, სიამონებასა და გემრიელი საკვების მიღებას. ნათალურ პირად რუკაში მეხუთე სახლში განლაგებული ან მასთან დაკავშირებული იუპიტერიც ხელს უწყობს წონის მოტებას. იუპიტერი სიხარულის, ოპტიმიზმისა და კმაყოფილების პლანეტა, ამიტომ ის ადამიანები, რომელთა ჰოროსკოპშიც იუპიტერსა და პირად პლანეტებს შორის წარმოიქმნება რამდენიმე ასპექტი, მაშინ ადამიანიც მიმართული იქნება პოზიტიურად და ეცდება მაქსიმალური სიამოვნება მიიღოს ცხოვრებისაგან, მათ შორის საკვების დახმარებითაც, რაც რა თქმა უნდა უყვალოდ არ ჩაივლის. არ შეიძლება უყურადღებოდ დავტოვოთ ადამიანის ტრანზიტულ სინასტრეული ასპექტებიც, რომელიც უკავშირდებიან გარემოცვასა და პირად ურთიერთობებს. ადამიანების ურთიერთობაში, რომელთა რუქების სინასტრეულ ასპექტებში ვხვდებით იუპიტერის მზესთან ან მთვარესთან ასპექტებს, ან ურთიერთობებს, ერთმანეთზე იმგვარად ზემოქმედებენ, რომ ან ერთ-ერთი მათგანი, ან ორივე მათგანი იწყებს წონაში მომოტებას. ამგვარ მდგომარეობას ყველაზე ხშირად ადგილი აქვს წყვილის ქორწინების შემდგომ პერიოდში, როდესაც სინასტრეულ ასპექტებს ემოტება ტრანზიტული ჰოროსკოპის მსგავსი ასპექტები. თუ ზემოთ ჩამოთვლილი ასტროკომბინაციები თქვენს პირად ჰოროსკოპში არ იძებნება, თქვენი სხეულის მასა კი დასაშვებზე მაღალია, მაშინ ამის გამოწვევა მიზეზი უნდა ეძებოთ კვალიფიციური ფსიქოლოგებისა და დიეტოლოგების დახმარებით და გაითვალისწინოთ მათი რჩევები. აგრეთვე ყველა გასათვალისწინებელია ასევე გენეტიკური ფაქტორიც, მოდითქვათ ასე. რის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება თქვენი იდეალური წონის მიღწევა და შემდგომ შენარჩუნება. თუმცა ამ შემთხვევაში შესაძლებელია გამოიყენოთ ასტროლოგია და გაითვალისწინოთ ის საუკეთესო პერიოდები, რომლებიც რეკომენდებულია დიეტის, კურნალობის, ვარჯიშის დაწყებისათვის. გამოიყენოთ პლანეტების ენერგია თქვენს სასიკეთოდ, რათა მიაღწიოთ დასახულ მიზნებს, იყო ჯანსაღი და წარმატებული. ნუ ამასთან დაკავშირებით შეიძლება კიდევ თქვა ისიც, რომ მაგალითად დიეტისთვის წონის დასაკლებად ყველაზე კარგი პერიოდი ჩვენ გვაქვს სავსე მთვარედან ახალ მთვარემდე. ეს არის ორკვირიანი ზონა. და აი ამ პერიოდში ყველაზე მეტად ხდება განთავისუფლება, ასე ვთქვათ, ზედმეტი კილოგრამებისაგან. აქ ყველაზე ადვილია წონის დაკლება და არა ახალი ზოგი იწყებს მაგათა დიეტას ახალი მთვარიდან სავსე მთვარემდე. აქ არა ძალიან გაგიჩერდებათ. აქ ასიმილაციის პროცესი ორმაგდება. ჩვენ ვიდა დისიმილაციის პროცესი, როცა ადვილად გამოიდევნება ორგანიზმიდან ზედმეტი, ასე ვთქვათ, წონა, ზედმეტი ცხიმი და ასე შემდგომ. ეს არის ყოველთვის სავსე მთვარიდან ახალ მთვარემდე. და კიდევ ერთი რამ გავითვალისწინოთ, მაგალითად ვისაც ასცენდენტი აქ კერჩკებში და განსაკუთრებით კუროში. ტრადიციულად ეს შეიძლება იყოს ტყუპების ზოდიაქო, მერწყული, ნებისმიერ, რომელიც არ უჩივის საერთო ჭარბწონიანობას, მაგრამ აი ამ შემთხვევაში შეიძლება მათეს ჰქონდეთ, აი განსაკუთრებით ასცენდენტი კუროში. ესეთ ადამიანს ყოველთვის აქვს უფრო მაღალი, ასე ვთქვათ, მიდრეკილება ჭარბწონიანობისადმი. და ესეთ ადამიანს შეად უყვარდ ნამცხვრები, შოკოლადები, მეტად მერე წამოწოლა, დასვენება და ასე შემდგომ. და ნუ აქედან გამომდინარე, რას ყველა ეს იწვევს პრობლემებს, ამიტომ ვისაც ასცენდენტია განსაკუთრებით კურო ზოდიაქოში, მათ საყურადღებოდ მინდა საგანგებოდ აღნიშნო, რომ მათ აუცილებლად ჭირდება დინამიური თამაში, ვარჯიშები და ჩვეულებრივი ვარჯიშებიც კი ბატონო, რაც შეიძლება მეტი დინამიკა, ფეხით სიარული, მოძრაობა, არავითარე ზედმეტი ჯდომა, წამოწოლა. რასაკვირველია, რაციონი ცოტა უნდა შევამციროთ, ზედმეტი კალორიები არ მიიღოთ, გასაგებია, რომ თქვენ კალორიების გარეშე ვერ იქნები და გიყვართ კი ბატონო ტკბილეულიც და ასე შემდგომ, მაგრამ ეს ყველაფერი ცოტა ზომიერების ფარგლებში დავიყვანო და აუცილებლად მეტი დინამიკა ვიმოძრაოთ. სხვანაირად ეს ადამიანს უკვე მე არაერთხელ მაგ ნანახი, რომ საკმაოდ ახალგაზრდულ წლებშიც აქვს საკმაოდ მძიმე, ასე ვთქვათ, კონფიგურაცია და საკმაოდ მძიმე წონა. ამ მხრივ იყო ცოტა უყურადღებით. ეს რაც მე მინდოდა მეთქვა ამ ჭარბწონებასთან და ასტროლოგიასთან დაკავშირებით, რა ტენდენციები გვაძლევს საფუძველს იმისთვის, ვთქვათ, რომ ეს არის მიზეზი ამ პრობლემებისა. და ახლა მოდით აღმოჩნდეთ, რომ სანამ ეს იგი დაგემშვიდობებით, რომ ჩვენი საეთერო დრო იწურება, კიდევ თქვენ მინდა შეგახსენოთ, რომ ხვალდილით თქვენ 11 საათზე ტელეკომპანია კავკასიის ეთერში დღევანდელ ჩვენს გადაცემას კიდევ ერთხელ ნახავთ. ასევე ხვალდილით გაზეთი „ასაბოლდასავალი“ ჟურნალი „თბილისელები“ მოგესწრით ახალ ინფორმაციას ჩვენს ვერმოწოდებულს და ასევე მოგხსენებათ, რომ ხვალდილით სამჯერ დაახლოებით 15-10 წუთი როაკლია 9:10-11 რადიო ფორტუნა მოგესწრით იმ დღის ასტროლოგიურ პროგნოზს ჩემი გახმოვანებით. ამის გარდა იცით, რომ შემდეგ შაბათს 12 საათზე რადიო ფორტუნაში FM 106 და 9 ასევე იქნება ჩემი, ასე ვთქვათ, პერსონალური გადაცემა 1 საათიანი და ასევე მოგხსენებთ იმას, რომ პარასკევს ჩვენ ტელეკომპანია კავკასიის ეთერში ასევე 15 საათზე გვექნება ასევე შეხვედრა და მე და თქვენ ვისაუბროთ ასევე საინტერესო ასტროლოგიურ თემებზე.
და ვიქნებით ამ კუთხით, ასე ვთქვათ, გაფრთხილებული, ამ შეარაღებული. იმედია, რომ ეს ინფორმაციაც იქნება თქვენთვის მნიშვნელოვანი და საჭირო. და მე ფაქტობრივად საერთო დრო ამომეწურა, მე გისურვებთ ბედნიერ კვირას, კიდევ თქვენ მინდათ ხოლმე რომ ცოტა ყურადღება და ცოტა ფრთხილად გავიაროთ, ცოტა დაძაბული ტენდენციები აქვს ამ პერიოდს და ამხრივ ცოტა ყურადღებით, შემდეგ კვირა ამხრივ უფრო მეტად საკეთოა. ყოველ შემთხვევაში 6 რისკვის შემო უკვე 7-დან 24 მარტამდე ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი პერიოდი, ძალიან კარგი კვირა, დედამიწა დადებით ერგობელში, ამიტომ შანსები გვექნება ძალიან კარგი, მაგრამ 7-დამდე ვეცადოთ რომ ცოტა გავფრთხილდეთ ჯანმრთელობას და ვიაროთ ასე ვთქვათ ყურადღებით და სტაბილურად ამ შეასკორებაში. ამ ინფორმაციით საუკეთ სრულებით მე გემშვიდობები და სანამ დაგემშვიდობებით, მით რომ აქ არის რამდენიმე კითხვა, რომელიც უკავშირდება და უშუალოდ პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით, აუცილებლად მოგასწრებით ამ ინფორმაციას, ვინც მზად არის პირადი ჰოროსკოპის შესადგენად. მათ გასაგონოთ მინდა აღნიშნოთ, რომ შეგვიძლია შეგვეხმიანოთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 599-51-52-38. ვიმეორებ 599-51-52-38. შევადგინოთ თქვენი პირადი ჰოროსკოპი, დავსახოთ თქვენი მიზნები, დავსახოთ თქვენი კოსმოსური მისია და ვიყოთ წარმატებულები და ბედნიერები. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.